მოწყალე და მწყალობელი ალლაჰის სახელით. შუამავლის მიერ ქააბას საკითხში მოსამართლეობა. შუამავალ მუჰამედს მაშინ ჯერ კიდევ ღვთიური გამოცხადება არ ჰქონდა მოვლენილი. ყურეიშის ტომის გვარებს შორის განხეთქილება ჩამოვარდა. მათ ქააბას შეკეთება გადაწყვიტეს, მაგრამ კონკრეტულ საკითხებზე ვერ თანხმდებოდნენ და მათ შორის იმდენად დაიძაბა ვითარება, რომ მოსალოდნელი იყო სისხლისღვრა. საჭირო იყო საკითხის მშვიდობიანად მოგვარება. ამის გამო შუამავალი მოსამართლედ შეირჩა და გადაწყვეტილების მიღება დაეკისრა. შუამავალმა საუკეთესო გამოსავალს მიაგნო და ისე გადაწყვიტა საკითხი, რომ ყურეიშის გვარებს შორის უკმაყოფილება აღმოიფხვრა და ისევ ერთიანობამ დაისადგურა. ქააბას საკითხზე მოსამართლეობისას შუამავლის ასაკი ისევ განხილვის თემა გახდა. იბნი ისაყის აზრით, ქააბას საკითხზე მოსამართლეობისას შუამავალი 35 წლის იყო. გამომდინარე აქედან, ყურეიშის ტომის მხრიდან ქააბას რესტავრაცია 605 წელს განხორციელდა. სხვადასხვა მიზეზის გამო ქააბა დაზიანებული იყო და რესტავრაციას საჭიროებდა. ყურეიშის გვარის გადაწყვეტილებით ქააბა დაშალეს და უფრო მდგრადი ფორმით აღდგენა გადაწყვიტეს. დაიწყეს მზადება, მოიმარაგეს მასალები, გაანაწილეს სამუშაო. ყოველ ოჯახს უფლება და ვალდებულება დააკისრეს, რადგან მის მშენებლობაში მონაწილეობა მიეღოთ. სარესტავრაციო სამუშაოებში შუამავალიც იყო ჩართული. ბუხარი წერს, რომ ის ქვებსაც კი ეზიდებოდა და სწორედ ამ დროს მან მხარი დაიზიანა. უპირველესად კედლები დაანგრიეს და იმ საძირკვლამდე ჩააღწიეს, რომელიც შუამავალმა იბრაჰიმმა ააგო. შემდეგ დაიწყეს ახალი კედლების ამოყვანა. კედლები რომ ამოიზარდა, ჰაჯერულ ესვედის, ანუ ცნობილი შავი ქვის კედელში ჩაშენების დრო დადგა. აღმოჩნდა, რომ ყურეიშის ტომის ყველა გვარს სურდა ეს ღირსეული საქმე თავად გაეკეთებინა. კამათი და დაპირისპირება გამწვავდა. სხვადასხვა გვარები 4 დღის განმავლობაში ერთმანეთს უკიდურესად უპირისპირდებოდნენ. ცოტაც და დაუნდობელი სისხლისღვრა ატყდებოდა. ყურეიშის უხუცესი ჰუზეიფე იბნი მუღირე მხარეებს შორის ჩადგა და წინადადება წამოაყენა. ვინც იმ წუთიდან ქააბაში პირველი შევიდოდა, მათ შორის მოსამართლედ დაენიშნათ და მის გადაწყვეტილებას დამორჩილებოდნენ. ამ წინადადებას ყველა დათანხმდა. ყველა მოუთმენლად ელოდა კარებში პირველი ვინ გამოჩნდებოდა. სწორედ ამ დროს ქააბაში შუამავალი მუჰამედი შევიდა, რომელსაც მუჰამედულ ემინს ეძახდნენ, რაც სანდო მუჰამედს ნიშნავს. ამ დამთხვევით ხალხი ძალიან კმაყოფილი დარჩა. შუამავალმა მუჰამედმა მოსასხამი მოიხსნა, ძირს დააგო და ეს მნიშვნელოვანი ქვა ზედ დაადებინა. შემდეგ ყველა გვარის უხუცესს სთხოვა მოსასხამის თითოეული ბოლოსთვის ხელი ჩაეჭიდათ და ქვა ერთად აეწიათ. ასე მიატანინა ქვა ყურეიშის ყველა გვარის წარმომადგენელს ადგილამდე. შემდეგ შუამავალმა ეს ქვა კედელში თავისი ხელით მოათავსა. შუამავლის ამგვარ გადაწყვეტილებას და საკითხის მოგვარების ამგვარ ფორმას არავინ შეწინააღმდეგებია. პირიქით, ყურეიშის ყველა ოჯახი კმაყოფილი დარჩა. გარდა ამისა, თავიდან იქნა აცილებული სასტიკი შიდა ომი, რაც მათ ძალიან დიდ უბედურებას მოუტანდა. ამ მოვლენამ შუამავლის სახელი და პატივისცემა ხალხში მნიშვნელოვნად გაზარდა. შუამავლობა, პირველი შთაგონება. როდესაც ალლაჰის შუამავალი 40 წლის შეიქმნა, ღმერთმა იგი ადამიანებისა და ჯინებისთვის შუამავლად დაადგინა. დღე, როდესაც ის შუამავლობის პატივს ეზიარა, რამადანის მე-17 დღე, ორშაბათი იყო. შესაბამისად, წმინდა ყურანის მოვლინება რამადანის თვეში დაიწყო. ამ თარღითანაა კავშირში ყადირის ღამე. მას შემდეგ ყურანი შუამავალს 23 წლის განმავლობაში ნაწილ-ნაწილ ევლინებოდა. ასევე ყურადსაღებია ბუხარის შემოკლებული ვერსია პირველი გამოცხადების შესახებ. შუამავალს პირველი გამოცხადება ძილში მოევლინა.
ყველა სიზმარს დილის ნათელივით ცხადად და აშკარად ხედავდა. შემდეგ გულში მარტოობის გრძნობა უჩნდებოდა. ის ხშირად დადიოდა მექას მახლობლად ჰირას მთაზე და ღმერთზე ფიქრობდა. ერთ დღეს, როდესაც შუამავალი მუჰამედი ჩვეულებრივ ჰირას მთაზე იყო, ანგელოზი გამოეცხადა და უბრძანა. იკითხე. შუამავალმა უპასუხა, მე კითხვა არ ვიცი. შემდეგ შუამავალი აღწერს, როგორ მიუახლოვდა მას ანგელოზი და ისე მოუჭირა, რომ მას ფეხზე დგომის ძალაც აღარ ჰქონდა. შემდეგ ისევ უბრძანა. იკითხე. შუამავალმა იგივე უპასუხა, რომ მან კითხვა არ იცოდა. ანგელოზმა ისევ მოუჭირა მას. ეს პროცედურა სამჯერ განმეორდა. მოწყალე და მწყალობელი ალლაჰის სახელით. იკითხე შენი ღმერთის სახელით, რომელმაც გააჩინა. მან გააჩინა ადამიანი შედედებული სისხლისგან. იკითხე. ღმერთი შენი უსასრულო კეთილშობილების პატრონია, რომელმაც კალმით წერა შეასწავლა ადამიანს ის, რაც მან არ იცოდა. ამის შემდეგ შუამავალმა შეძლო გამეორებინა ანგელოზის მიერ ნახები ეს პირველი აიათები. შემდეგ უკიდურესად შეშინებული დაბრუნდა სახლში და თავის ცოლს, ძვირფას ჰატიჯეს სთხოვა მისთვის რამე შემოეხვია და დაეფარებინა. მას უმალ გადააფარეს ქსოვილის ნაჭერი, მერე შიშმა გაუარა. შემდეგ შუამავალმა ჰატიჯეს გაუმხილა ყველაფერი და უთხრა, რომ მას საკუთარი თავის შეეშინდა. ჰატიჯემ დაამშვიდა შუამავალი და უთხრა, რომ ღმერთი მას ცუდს არაფერს შეამთხვევდა, რადგან ის სიკეთითა და სათნოებით ახსავსე ადამიანი იყო. შუამავალი მართლაც ყველას მიმართ სათნო და კეთილი იყო. ყურადღებას აქცევდა ნათესავებს, ეხმარებოდა ობლებსა და გაჭირვებულებს და უსამართლობას არასდროს ჩადიოდა. შემდეგ შუამავალი და ძვირფასი ჰატიჯე ვარაყასთან მივიდნენ. ვარაყა უმეცრების ხანაში ნასარას, ანუ ქრისტიანობას აღიარებდა და ებრაული ენაც იცოდა. ასევე იცოდა ბიბლიაც. იმ პერიოდისთვის ღრმად მოხუცებული ვარაყა უსინათლო იყო. ჰატიჯემ ვარაყას თხოვა მოესმინა, თუ რას ამბობდა შუამავალი. შუამავალმა ვარაყას მოუყვა ყველაფერი, რაც თავს გადახდა. ვარაყა ჩაფიქრდა და უთხრა, რომ ეს იყო ღმერთისგან მოვლენილი გამოცხადება, რაც თავის დროზე მოსეს მოევლინა. მაშინ ვარაყამ ინატრა ნეტა იმ დროს ახალგაზრდა ვიყო, როცა შენ ადამიანებს ჭეშმარიტი რწმენისკენ მოუწოდებ და ისინი გაგრიყავენო. ნუ თუ ისინი გამრიყავენო, იკითხა შუამავალმა. ვარაყამ უპასუხა, დიახ, ვინაიდან ვინც შენსავით ღვთით მოვლენილი სიტყვა მოიტანა, ყველას უმტრეს. მე რომ დავესწრო ამ ამბავს, უეჭველად დაგეხმარები. ამ ამბის შემდეგ დიდი დრო არ გასულა, რომ ვარაყა გარდაიცვალა. სურა ალაყის პირველი 5 აიათი ის აიათებია, რომლებიც შუამავალმა პირველად წარმოთქვა. ამ აიათების მნიშვნელობას ისლამის ენციკლოპედიიდან შემოგთავაზებთ. იკითხე ყველაფერი, იკითხე ღმერთის სიტყვა, იკითხე ღმერთის აიათები, იკითხე ბუნების წიგნი, მატერიალური სამყაროს ისტორია იკითხე, სიბრძნის ყოველი გვერდი წაიკითხე ყოველი ჭეშმარიტება, მუდმივად იკითხე რათა გადარჩე, იკითხე რათა ცოდვებს თავი დააღწიო, იკითხე რათა რწმენა გაამთლიანო, იკითხე ღმერთის სახელით იკითხე შენი გამჩენის სახელით, რომელმაც ადამიანი შედედებული სისხლისგან გააჩინა და მისცა უნარი ეკითხა ყველაფერი, გაეგო ყველაფერი, ესწავლა და გამოცდილების შეძენით ეცხოვრა. იკითხე ალლაჰის სახელით, რომელმაც კითხვის უნარი მოგმადლა. იკითხე რათა ისწავლო, იკითხე ამ სამყაროში გავლებული ყოველი ხაზი, იკითხე ღმერთის სახელით, რომელმაც ადამიანს ასწავლა ის, რაც არ იცოდა. სწორედაც რომ ეს არის ისლამის პირველი მიმართვა კაცობრიობისადმი. სწორედ ეს არის გადარჩენის გზა. გადარჩენა მხოლოდ ცოდნას შეუძლია და ამაშია ცოდნის უპირატესობა. ეს არის უპირატესობა სწორი გზისა და გადარჩენისა.
ცოდნა ამარცხებს ყოველგვარ ზნედაცემულობას და მოაქვს კეთილდღეობა. სწორედ ამიტომაა ისლამის პირველი მოწოდება იკითხე. თუმცა მუსლიმობა აუცილებლად გულისხმობს იკითხე ღმერთის სახელით. ეს არის გადარჩენისა და წყალობის გზა. ისლამის სურვილია ყველა ცოდნა გადარჩენის გზა იყოს და არა განადგურების. დღევანდელ ეპოქაში, როცა სამყარო უბედურებაშია ჩაფლული, ყველას სჭირდება სწორად მიღებული ცოდნა. მხოლოდ ესაა გადარჩენის, წინსვლის, სამართლიანობისა და დაცული გარემოს შექმნის საფუძველი.